ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ქუთაისში გუბასანი კიძე გორისუბნის მოსახლეობას შეხვდა და მათ საყოფაც ხორებო პრობლემებს გაეცნო. გორისუბნელებმა ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ უკმაყოფილება გამოხატეს. კერძოდ მათი თქმით გორის დასახლებაში მოუწესრიგებელია წყლისა და კანალიზაციის სისტემები. დახეთქილი მილების გამო კი ხშირად ფეკალური მასები სასმელ წყალს ერევა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ქუთაისის მერია ამ პრობლემების მოსაგვარებლად არაფერს აკეთებს. ფაქტიურად ეს უბანი არის ეკოლოგიური კატასტროფის ზონა. სამწუხაროდ მარტო ეს უბანი არ არის ამ დღეში, მთელი ქუთაისის მასშტაბით ძალიან ბევრ ადგილზე ვაწყდებით ჩვენ ამ პრობლემას, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ ძველ ქალაქში, სადაც კომუნისტების დროის შემდეგ საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა. დასავლეთ წყლებს ვყიდულობთ. არა გვაქვს ბავშვებს ვერ ვასმევ ამ წყალს. წყალი შემოგდის სახში. პლოშადი ჩამინგრია. სახში შემომდის ფაქტიურად წყალი და მომსპარია ყველაფერი. კანალიზაცია აქ არ არის. არაფერი არ არის აქ, აბსოლუტურად.